მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეს არის გადაცემა ყვითელი მიქსი. მე ვარ მისი წამყვანი მირიან მერაბიშვილი. მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი სტუმარი, მუსიკოსი, კომპოზიტორი, პიანისტი, პოეტი, ქალბატონი ნანა მესხი. მოგესალმებით ნანა, ძალიან მიხარია რომ გვესტუმრეთ გადაცემაში. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ თქვენ სტუდიას, თქვენს ტელევიზიას. ასევე თქვენ პირადად. დიდი მადლობა. დავიწყოთ ხო საუბარი. კი ბატონო. თქვენ ხართ პროფესიონალი მუსიკოსი, გაქვთ აკადემიური განათლება. როგორ გაიხსენებდით თქვენი სწავლის პერიოდს? Ну, ყველაზე კარგი, რაც შესაძლებელია ვილაპარაკო და გავიხსენო, ეს არის რატომღაც არ მივსტირი წარსულს, მაგრამ წარსული შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ყველას ჰქონდა უფრო დღევანდელ დღესთან შედარებით ლაღი ცხოვრება. ლაღი ბავშობა, ისეთ პერიოდში ვიცხოვრეთ და ნუ ჩემთვის იყო, ჩემი ეს განვლილი წლები იყო ყველაფრის მთქმელი, იმიტომ რომ იქ მოხდა რაღაცა ჩემი ჩამოყალიბება, რაღაცა პიროვნული, პროფესიონალური და მადლობა იმ წლებს, რომ მქონდა ესეთი ლაღი წლები, რაც შეეხება ჩემს აი განათლებასთან დაკავშირებით იმ წლებს. ბავშობიდან მე მქონდა, რა თქმა უნდა, როგორც ყველა მუსიკოს ალბათ რაღაც გამორჩეული ნიჭი ჯერ არ ვლაპარაკობდი, ისე დავიწყე სიმღერა და ნუ მე გადაწყვიტეს ჩემო მშობლებმა რომ შევიყვანე ფორტეპიანოზე. ვიყავი 6 წლის, რომ ჩავაბარე მუსიკალურ სასწავლებელში, ეს იყო სოხუმში. დიდი მადლობა მინდა მადლობით გავიხსენო ის პედაგოგები, რომლებიც მასწავლიდნენ, იმიტომ რომ აი ძალიან ისეთი პროფესიული ხალხი იყო რა, პროფესიონალურად ძალიან ძლიერები რა, როგორც მახსოვს და შემდეგ გავაგრძელე მუსიკალურ ტექნიკუმში ჩავაბარე და ორივე დავამთავრე წარჩინებით. მართლა ძალიან ისე ვიხსენებ ამას, ამ ჩემ წარსულ წლებს ამასთან დაკავშირებით. არ დავწუნანდები ახლა კონკრეტულ შემთხვევებში, ამ რაღაც გამოსვლებზე ქონდა კონკურსები ქალაქ საქალაქთა შორისო, მაშინ არ იყო იმდენად ბევრი კონკურსი როგორც ახლა საერთაშორისო კონკურსებია და ჩვენ ესეთი ასპარეზი არ ქონდა სამწუხაროდ, თორემ ალბათ იქაც რაღაცა ჩემ სათქმელს მეც ვიტყოდი ადრე. შემდეგ ჩავაბარე მუსიკალურ ტექნიკუმში, როგორც თქვი, 83 წელს დავამთავრე და ჩავაბარე კონსერვატორიაში თბილისში. ეს წლებიც მინდა გავიხსენო დიდი მადლიერებით, იმიტომ რომ გვასწავლიდა კონსერვატორიაში მართლა კორიფეები, ვინც კი იყო მუსიკალურ სამყაროში. არ ვიცი, ჩემთვის იყო აი პირველი, მე მithქვია კიდეც ადრეც მქონდა რაღაც პატარა ინტერვიუ და იქ ვთქვი რომ ბედნიერი ვარ იმითიმ რომ პირველად რო ჩამოვედი თბილისში მომისმინა თვითონ გიან ყანჩელმა. შემდეგ გიზიამი რეჯიბი, შემდეგ მივედით ნოდარ გაბუნიასთან, ედგარ დავლიანიძესთან და ისე მოხდა რომ აი ყველაფრის გარეშე, მომზადების გარეშე ჩავაბარე კონსერვატორიაში და ის იყო ჩემთვის კიდე ერთი გამარჯვება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კონკურსი იყო უზარმაზარი. დღევანდელ დღესთან შედარებით ერთ ადგილზე იყო 15 ადამიანი და ძალიან დიდი კონკურსი. ხო, გიჟივით წყურო და მუსიკა. კი, რა თქმა უნდა, და იყო ისეთ უმაღლეს დონეზე საერთოდ მუსიკალური განათლება, რო არ ვიცი, ჩვენ რო ყოველი სესიის მერე რაღაცა იყო მიღწევა, რო ეს სესია ჩაამთავრე კარგად, როგორი ნუ ნიშნებსაც ვაქცევდი მე ყოველთვის ყურადღებას, განებივრებული ვიყავი თავიდანვე რაღაც მაღალი შეფასებებით და მოკლედ რო გითხრა, ძალიან საინტერესო ცხოვრება იყო აი ეს წლები და კიდე მინდა ვთქვა რომ მოხდი სრულიად აი ყოველგვარი თხოვნის და რაღაცის გარეშე ისეთ კორიფეი ფორტეპიანოს პედაგოგთან, როგორც იყო ვანდა შიუკაშვილი, რომელსაც ყოველთვის მოწიწებით ვიხსენებ. შემდეგ გავაგზავნე სვეტა კორსანტიასთან სწავლა. კურსი მქონდა ფანტასტიკური და დღესაც მითი ვამაყობ რომ კურსზე, ჩვენს კურსზე სწავლობდა ალექსანდრე კორსანტია, თამილა ჩირაძე ჩემი მეგობარი, მანანა კუცია ჩემი უახლოესი მეგობარი, სოსო პავლიაშვილი, მისი მეუღლე ნინო უჩანეიშვილი, ლუტიძეები, ну ფანტასტიკური კურსი იყო ერთი სიტყვით რა და ბოდიში რო თუ ოთარი ყუფუნია
romelit stresat muzicalul asparezos muzicaze da muzica și da amitom aiam celebs da răvici ovel dres va pase prătski maxovs ra im celebși im tarsul celebși răz ce mi se pare celebas na na asta ce ai gătit dragi sau trăt cu un sport de piano da am tăurit da rătul arga gătită surul rog a colo de sport arăt cam gătită surului gătuite xlave Rodisat stavam tavre conservatoria. Țavedi Moscovși. Moscovși ți-o robda mama. Da, ascultă șori si gavițani, fantastiuri, dirijori, igoegeti, struve, guarat, misi babua igo, irteti capelis, Peterburg și capelis, dirijori, zalian snobili. Gheorghi Struve იყო ეგ კაცი, რომელმაც შემომთავაზა სხვათაშორის საკონცერტო რაღაც მოღვაწეობა, მაგრამ მე დავიწყე საფორტეპიანო კლასით მუშაობა და ნუ რაღაც ვერ განხორციელდა ეს ყველაფერი, ასევე მქონდა მიზნად რაღაცა ფსიქოლოგია, მუსიკალური ფსიქოლოგიის რაღაცა აი თემა ამეღო, მაგრამ ნუ ეს დარჩა იმ წარსულში. Შემდეგ გავთხოვდი, გამიჩნდა ორი ბიჭი და ნუ ანუ მთელი შემდგომი წლები მივალიე მათ გასდას და ასე დამგვარად ცოტა ჩამოვშორდი ამ ასპარეს. ანუ თქვენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია მუსიკოსისთვის აკადემიური განათლება? Ძალიან მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია. Ехлаве гетквит. შეიძლება თვითნაბადი იყოს ადამიანი, აი თვითნაბადი ნიჩი. Ძალიან მეორე მუსიკოსი რომელსაც არა აქვს. კი ბატონო. აკადემიური განათლება. Და გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ხდება ეგეთი რაღაცა არის. აი მართლა თვითნაბადი ვარსკვლავი იბადება. Ехла ერთ რაღაცას გეტყვით. Აი დღეს საუბრობდი იმაზე, გადაცემაზე რომ მოვდიოდი. Адრე, აი როგორც მე მახსოვს, აი ძველი ესტრადა ჩვენი, ხო? Აი 60-იანი წლები, სულ ყურს ვადევნებდი თვალ ყურს. Sul mai interesebda da icit ra iqo zalyan didi rogor gitrat profesionalizmit gansqavdebodnen dghevandel dghestan shedarebit aes chveni estrada da zalyan bevri adamiani iqo estradaze romasat spetsialuri musikaluri ganatleba ar gonda miqebuli da aseve ai vokaluri klasi ar gauvliat da mgherodnen fantastiurat kha romeli erti davasakhelo kho tken tsitsit albat egeti momgherlebi da დღევანდელ დღეს ყოველნაბიჯზე ყავს ვოკალის პედაგოგები. ეხლა რა თქმა უნდა, იმასაც ვიტყვი, რომ ძალიან ნიჭიერი თაობაა დღეს. საოცარი, ეხლა რო ვისმენ, აი იგივე პროექტებს, ვოისის პროექტს, ხო? აი იმდენი საოცარი ბავშვი გამოდის და მართლა მაცვიფრებენ თავისი ვოკალური შესაძლებლობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება კლასიკურ მუსიკას, კლასიკურ მუსიკას. Ну и кар შეიძლება თვითნაბადი შეიძლება იყოს ადამიანი, მაგრამ კლასიკური განათლების გარეშე იქ ვერაფერს ვერ გააკეთებ კლასიკურ მუსიკაში. Ეს არის აი აქსიომა, ამას დამტკიცება არის. თქვენთან თქვენს მიმართ პატივისცემის მიუხედავად ვერანაირად ვერ დაგეთანხმებით, მაინც არიან ხალხი, რომელიც კლასიკურ მუსიკაში მუშაობენ კლასიკური განათლების გარეშე. იცით რა, მე მყავს ახლა მოსწავლე, არ მინდა გვარის სახელის და კონკრეტება. Მაგრამ მოვიდა აი ესე ჩემთან უბრალოდ ყველანაირი განათლების, მუსიკალური განათლების გარეშე, ორ წელიწადში, აი შემიძლია ვთქვა, რომ გეტყვით ახლა, აი საშუალო დონეზე გავაკეთეთ აი კონსერვატორიაში მისაღები პროგრამა. ახლა მე ვერ გეტყვით როგორი გეტყვით, რა თქმა უნდა, დონე, ისეთი დონე არ არის, რომ აი დღეს დაუკრას და ჩააბაროს კონსერვატორიაში, მაგრამ ეს მოხდა ისეთი როგორ გითხრათ, ისეთი ნახტომი გააკეთა ამ ბავშვმა და ეს პირველი არ არის. ორ წელიწადში გავაკეთეთ ეს. ასევე მქონდა კიდე ერთი შემთხვევა. აი ესე მოამზადე ბავშვი და ჩააბარა ნიჭიერთა აძლევში. აი ხო არა, მე თქვენ აბსოლუტურად გეთანხმებით და ვთვლიე, რომ აკადემიური განათლება აბსოლუტურად აუცილებელი, უბრალოდ არის ხალხი, რომელსაც შეიძლება ეს არ ჭირდებოდეს. Და კლასიკური განათლების გარეშე, აი რა ასპარეზ მუსიკალურ როგორ ანუ მაგალითად დაწეროს სიმფონია, დაწეროს რაღაცა ოპერა. ვერა. არა. ეგ არ ხდება. ეგეთი რაღაცა ვერ ხდება. ვერა.
Vera? Ar. Aba Paul McCartney mă rog dați era. Paul McCartney simfonie, chiar dați era. Rad cum am de dați era. Ar. Nu e simfonie, e clasicuri doni simfonie. Clasicuri simfonie, așa că zilele ce aude tu Wikipedia și ai cât hotă, linke bicaris mi-ți te vole. Chiar nu, al cine trăiește trevam del trem de ce întâi chiar musula Paul McCartney rogorți compozitorii clasicosi chiar vici ce neg. Ara, mi-e citrari, e la clasicuri, ca netle, barași cu cei de bamet, cu ene la ghetuit. Icari, ce ule privi martul țera unde ai ți-o de sate? Ara, da, să gebia. Gesmi. Note bi, pe la peri. Tu, note bi, are ți-o vor ceai ți-l magam. Hoșez le bărăs note bi. Trebuie de lucru să se și să ți le beli eu, că note bi zgarășe și el va șef na sate, mi-e ma compozitor, ma iseti tehnologie bia trez. Ro, ertihmaru, daugra, daugșuat. Ai sintezator, zis, imdeni programa, hoșele, bă, gagi șalosi, khmeb și da, hoela pe șir. Ce-i da, asem ușa obi, ai, mi-e scoate și urs, am micul scholmero, gamodis, adamiane, romelic, absolutura, te se ghierti, ati diski, acciat, el de, tu le barut, za, sa, helgant, cu muzicos, am drus, ara, cu clasicuri, gana, te le bada, adamiane, nu te bist, era țarit, ci sta, su micul, da, scholmero, era. Ara, i citra, ai, mi-e dagi concrete, te hot, cu mi-e martla, guls, pe la ghetuit. Rome, Paul McCartney, ce s-a făcut? Es arvitsoti. Paul McCartney, îți snop zeda pirulat. Are ce mi Paul McCartney, Beatles-ები. Da, ușoat, igive, sa este adojant, strașit, mohoat, e obnen, bitul se, bihoci, on, hovici, te sari pop muzica, mai ins. Magram, calian, gemovne, viani pop muzica, modie se odcuat. Hovim, te rog, oile, indoneze, vera, vida, vinski, da, cera, humus. Ai, e trahat să zget, uite, kide, Paul McCartney, rodae, cera, tavidan, simfonie, da. Ai, am, mimartule, bit, asuliho, șelba, tres, Paul McCartney, se tic nobiliar, copiliho. Da, opiliho, ragaț, ai zalian dabali, clasicuri, clasicis, anu compozitori. Te bit, amit omi manis gageta. Ara, ce ne s-ar vici de damerțmun, etai, ne auzi le blat în aha, movismen, nu erați mitari. Da, cam uita, arat, mă uda ce m-a zris, ma grame mai țikit, ca minde s-a zris, au martoro. Clasicuri ganetleba, de muzicaluri ganetleba, ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან. Absolutorat getanhvebi. Icit rato, indeni nicieri adamiania, sakartveloshi. Ai merzmunet ro qovel meore ojakhshi sheileba aghmovachinot ragats genialuri momghrali. Ai genialuri shemsrulebeli daushat fortepianoze, mara es is done ar ari da merzmunet es khla. Ai iseti axioma romsats damtkitseba. Ra tkmaunda horovitsis nairat ver da ukraus. Ra tkmaunda. Хода, ici traze vila paragot mașin, aris garkoeuli, ai planka roftkuat, ho, ai isapehuri, romelic, kansas grabs, imše mokmedis, aseptkuat adgils. Ho, am pala peri, David Scotiki Daru, aris šedarevit, ho? Šedarevit, ki, egecari. Eha, treni, Jansul Kahidze, Meutluro, aris, eroali, umaglesi musikosi. Da, ravici. Magazul care te-a ieșuit atât, îl mășe cu desmagram. Tu, ce-n șansul ca haze, șeva dare, situaze, șostakovic, șostakovic, tanșe dare, vite, zahara, este timagare. Asi, arare, poate pe iar și dare, vite. Ici trebuie, este ti clasificația, rugava, e tot, tot așa, orsa, guihuan, sta. Nu și ele, barat, ma, unde meșe mițli, a ghitrat, zis compozitor, vite, ușat, imperiu, ciro, desat, ce-n sau lobit, ai, ora, hața, o croshana, tuiton, ghitharit, ghite, ai, conservatoria, șuhte, bodi, tim, haos. Romelis ჩვენ გვერდში დადიოდა და ეს იყო ეხლა ვაფასებთ კიდე მეტად. Მაშინაც ვაფასებდით. Მე მიმიღო სულხან ცინცაძემ. აგარია. Ნუ სულხან ცინცაძე კორიფეი კიდე ერთ-ერთი გია ყანჩელი. სულხან ნასიძე. ბიძინა კვერნაძე. Ნუ ეს იყო რა ვიცი რა. ეს იყო დიდი ფუფუნება იმ წლების. ნოდარ გაბუნია იგივე კი. ხო და მე მაინც კიდე ერთ რაღაცას ვიტყვი რა. Ara va rai sa damiani romelic, ai zhan conservatorul, ia cu el la șehedule, bași, iserot, cu at, ai zogadat, mihuars, gemov nebiani, vela nairi muzica, ikneba popi, jazzi, clasica, repi, bluzi, nu arvici, cu el la nairi, ne, es, ganhra muzicaluri, magram,
Clasicuri, muzica, clasica ras nișnav, schovici, ce-i? Clasica nișnav sanimușos. Ai ru, este cadavtar, nu nișnav sanimușos. Am tot, esari, ertertertii sapehuri, romlis, gavlis, gareșe, vergalib debi, srulfasovani muzicosi. Sorat camike. Sorat rogamigod. Rahatis gueshino da savit. Ai qoveli gamoslis tsinashe, nu qola khelovani nerviulobs ekhla ise vtkvat. Qola pianisti, qola momgherali sanam gadis scenaze is ragats unda gadalakhos. Kho ro gadis da ai is unda miatsodos bolomde, ristvisats movida. Tavis satkmeli unda tkvas da. Adre is pedagogtan ro shevdiodi klashi, igive Vanda Nikolaevnastan ra. Vemzadebodi nahevari saati qarebtan. Varsnilobas vivartsqnidit mas tsinastsar vzrunavdi qolanairat iseti shevsuliqavi ro nu ar vitsi. Qolanairat moçesrigebuli da tanats ai gaqvetilis tsarmartvis dros kho zalyan mobilizebulebi viqavit. Ekhla bavshob mais dakarges chota da chvens tsan gagebit vudgebit am sakits. Anu ai is momenti tsaishala rogori itsit მასწავლებელს და მოსწავლეს შორის წაიშალა ის ცოტა ვთქვათ მოწიწება, იცით? Აი რა ვინ პედაგოგიც არ უნდა იყოს. ეს კარგია თუ ცუდა? იცით რა არის? Მე ვთქვი რომ კარგია. Კარგია, იმიტომ რომ აი ეს ბარიერი ძალიან დიდი ბარიერი არ უნდა იყოს. თუმცა ჩვენ ხო იცით რა გვემართება? ცოტა გვიჭირს აი რაღაცის აი ზალატაესი რიძინა რო იყვიან ხო აი ოქროს აი ამ შვალეთის დაჭერა გვიჭირს ბავშვებსაც და ახლა პედაგოგებსაც. ანუ არ გადავიდეს ეს ფამილიარობაში, აი ამასაც ვფიქრობ. ანუ რაღაცა უნდა იყოს ის პედაგოგთან მოწიწება მაინც უნდა იყოს, რაღაცა უნდა კონდეს ბავშვს და ჩვენც უნდა გვეკაოს ისე თავი ალბათ პედაგოგებს. თუმცა ის შიშიც არ უნდა იყოს რაც ადრე იყო, ხო? Ai ეგეთი შვალეთი ახალ გაზდები ახლა უსმენენ და ძალიან მიხარია. Სტუდენტებს გულის ხო? ყველაფერს, იცით? ჯაზიდან დაწყებული, კლასიკით დამთავრებული, რატო ვამთავრებ ამას, იმიტომ რომ ნუ ჯაზი და კლასიკა ძალიან ახლოს დგას ერთმანეთთან, მოდი ესე ვთქვათ. Და ანუ ყველანაირ მუსიკას უსმენთ და ძირითადად ხო ეხლა რა მახარებს რომ ნახეთ ფორტეპიანოზე რომ მოდის ბავშვი, ხა ჩემთან ძალიან ბევრი ბავშვია. Ai gheti, romudian fortepianuze, zalian zruna, vimazero, iman simgherat șețlos, dar ato. Adre gari, oda, medame, tampe, ba cemi, uamravi, megobari, ai conservatori, cemi cursele, virom, am asarac cev din adre ura trebas. Nu, ucraus, da, gata, sarevia, fantastic, ura, ucraus, rașci, deva, ima simghera. Iho solfegio. Mavate, arac, nu știu, lui, ima halgaz de sunda, tu ara simghera. Ich ne masi sunda, clavișe. Ici trari, zirita dat, aram, ca si se tiba și romusat, arum, da, simghera. Ki, ai rodesat, svetul, ai modi, trai, modi, mai interesat, serti, ai rogoședzle, pa ia mi simghera, stundat, ce ulebri, meho arme, cutunis, ro solfegio vas saulo. Magra mehla principii, șeițul ala saule, biste, zogi bau și modis, magalitat, musicalul scola și da, ici კონკრეტულა თაკვა ესეთი ისა მოთხოვნა დავშოთ, აი მე არ მინდა სოლფეჯიოზე ვიარო რა. ეგეთი რაღაცა ხდება. Და აი მარტო ფორტეპიანო მინდა, არის ესეთი კოლეჯები სადაც ამაზე ხუჭავენ თვალს. Ჩვენ არ გვინდათ ბავშვების დაკარგვა, მოდით ესე გითხრათ რა. Ბავში როდესაც მოდის უკვე მუსიკაზე, ხო, და უნდა უკვე ის უკვე დიდი საქმეა ჩვენთვის. აი ესე უდგები დღევანდელ დღეს. Ახალგაზრდები მოდიან უკვე რომ უნდათ აქვთ გაცნობიერებული რომ უნდა გამოვიდნენ პროფესიონალი მუსიკოსები. იცით რა არის? აი ზოგი არ მოდის ცლად ესეთი გადაწყვეტილებით. Უბრალოდ უნდა რაღაცა გაიაროს ის ეტაპი რომ ჩეულებრივად შეძლოს აი ნოტით დაკვრა დაუშვათ. Მაინც და მაინც ის არა რომ აი 9 წლედი დაამთავროს და უშუალოდ 12 წლედი და რაღაცა შემდეგ მიზნები აქვს. Არა, უბრალოდ უნდა იყოს ბევრია ეგეთი, რომ უნდა კონდეს რაღაცა
ისეთი მინიმუმი განათლების, რომ თქვა, მე შეძლოს იგივე სიმღერა, იგივე ესტრადაზე, ხო ხვდებით? აი, ისეთი განათლება რაღაცნაირად. ახლა ესეთ შეკითხვა მინდა დაგისვათ, რა ჩემთვის აი ყოველთვის ყველაზე ამოუცნობი არის, როცა ადამიანს შეუძლია მუსიკას დაწერა. აი თქვენ ვიცი რომ წერთ მუსიკას, აი როგორ ხდება თუ შეიძლება გვესაუბრეთ ამაზე? ეს რაღაცა უეცრად მოხდა. აი ყველაფერი რაღაცნაირად ხდება ზოგჯერ ცხოვრებაში ძალიან უეცრად და ესეც ისე მოხდა ჩემ ცხოვრებაში. ე რაღაცა დავჯექი და უცებ რამოდენიმე წლის წინ, აი 5-6 წლის წინ, რაღაცა ერთი ლექსი დავწერე, მერე მეორე, მესამე და დაემატა და შედგა ეს ჩემი კრებული. მაგრამ დავწერე მუსიკაზეც იგივე გეტყვით ეხლავე კი. და ასევე მოხდა აი რაც კომპოზიცია შევქმენი მუსიკალური. Ну, ძირითადად მე არ დამიწერია, რა თქმა უნდა, დიდი ფორმის ნაწარმოები და არც დამისახავს არაზროს მიზნად, იმიტომ რომ პროფესიული განათლება საკომპოზიტორო დაუშვათ მე არ ამაქვს. მაგრამ მაქვს ის განათლება, აი რაც ახლა რაც ახლა ვილაპარაკე და ამან მომცა საშუალება, რომ ანუ ვიცი ის მელოდიკა მაქვს ყურში გამჭდარი და აი ესე შეიქმნა აი პირველი ჩემი სიმღერა სიმღერის ჟანრში მუშაობა. ხო, სიმღერის ჟანრში, კი. ვა, საინტერესოა რა. და თქვენსავე ლექსებზე ხდება ეს ყველაფერი? ჯერ ლექსია და მე მუსიკა თუ პირიქით? იცი რა არის, რამოდენიმე სიმღერა, აი სამი სიმღერა მაგალითად, რომელიც შეიქმნა ჯერ სიტყვები, შემდეგ მე ამ სიტყვებზე დავწერე ჩემი მუსიკა. Da, ძირითადად მაქვს დაწერილი სიმღერები სხვადასხვა პოეტების ლექსების მიხედვით, ხო. მინდა გამოვყო ახლა გეტყვით მაშინ ვის ლექსებზე მაქვს. ქალბატონი ნაირა მარშანია, რომელიც აი ზემოსაც დიდ პატივს ცემ და ძალიან ბევრი რაღაც გააკეთა ჩემთვის. ქალბატონი მაია ბათიაშვილი მინდა გამოვყო, რომელმაც ძალიან ლამაზი ლექსი ასე ვთქვათ, მომცა რო შემეკნა მის ლექსზე საშუალება მომცა და მეწერა მუსიკა. აგრეთვე კიდე ვის ლექსზე მაქვს დაწერილი ახლა უკვე ამერი ყველაფერი. ანუ არის რამოდენიმე კიდე პოეტი, რომლის ლექსზეც მაქვს დაწერილი მუსიკა და სამი სიმღერა მაქვს საკუთარი ლექსი. ეს სიმღერა არის ჩაწერილი, ან თქვათ მუსიკალური ვიდეო თუ არსებობს? რო კი, როგორ არა, კი YouTube-ზეც არის. Da, მაქვს ბედნიერება, რომ შევთავაზო ეს სიმღერები სხვადასხვა მომღერლებს და დიახ, და სხვადასხვის ბედნიერება იმით, რომ რაც შეასრულეს, აი რამოდენიმე სიმღერა შესრულდა, კმაყოფილები არიან თვითონ შემსრულებლები და ამას აქვს ძალიან დიდი, როგორ გითხრათ, აი სტიმული და ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემთვის. მაგარია, გისურვებ წარმატებებს. ახლა მინდა თქვენს ლიტერატურაზე ვისაუბროთ რა. თქვენ უფრო გვიან დაიწყეთ წერა, ხო? გვიან, ხო, ერთი 5 წლის წინ ალბათ, აი ეს. კი. და პოეზიით დაიწყეთ. პოეზიით დავიწყე, ხო, რაღაცა ერთი ლექსი მიუძღვენი დედაჩემს მიუძღვენი და შემდეგ ამ ლექსს მოყვა და მოყვა კიდე. და გამოიცა, ხო, ეს? კი, გამოიცა. ზუსტად აი რომელი წელი იყო, ახლა კიდე 19 წელს გამოიცა ეს ლექსები, ნუ დაიწერა ცოტა ადრე, აი 15 წელს, 15 წელი იყო, როდესაც დავწერე ეს. არც მახსოვდა ზუსტად. და როგორ შეაფასეს? იცით რა არის, ახლა უნდა ვთქვა ეგეთი რაღაცა, ეს ლექსები არის რუსულ ენაზე. რუსულენოვანი ვიყავი, იმიტომ რომ მუსიკალური ტექნიკუმი დავამთავრე, რუსული ფაკულტეტი თბილისში, რომ ჩავაპარე, მეორე შემდგომში ქართულ ფაკულტეტზე გადავედი. მაგრამ რაღაცა ისეთი ის მქონდა, აი მოთხოვნა რომ რუსულად დამეწერა და ნუ იმედია რომ არ ჩამკოლავენ ამის გამო. მიყვარს რუსული პოეზია, მიყვარს პროზა რუსული. რა თქმა უნდა, ქართულიც არასდროს არ ვიტყვი, რომ მეტად მიყვარს რუსული, მაგრამ აი რაღაცა პირველადი ის ჩემი ასე ვთქვათ, აი ესეთი ლექსი შეიქმნა რუსულად. თქვენი კოლეგების თანამედროვე პოეტების შემოქმედებას თუ ვიცნობთ? რა თქმა უნდა ვიცნობ. კი. იგივე შემიძლია გითხრათ ქალბატონ მაყვალა გონაშვილზე, რა ჩვეულებრივი ლექსებია. მაიკო ბატიაშვილზე, ქალბატონ ნაირა მარშანიაზე შემიძლია გითხრათ, ვიცნობ მის ლექსებს.
lașam gamusă, echatolor dava momherali, da gamusă, ceule privilegse, bitavisi. Nu, unde au tcoaie geti poeti romazez ghizde, bitariel hahelauri, vaticit. Da, bevria, ide, la uce. Da, da, sa se amun, da, uce, da, ca ni colegi, bida se. Radkma, da, ghive, srebi, ide, caha, moj, stunca, hirat, verva, srebho. Da, ca ni azi, da, rar, sa ce roro, sa ca tu luși, cerali, poeti, cu sarmate bune. Hai, cerali, poeti, oila persai, ce mi azi, ci de ba, ise, ise, da, ise, profesionalism. Mi-o credeam, mi se romi, ar da, mi-am taurebi, ai rogor, ghitrat. Specialurat, ganatlebit lingvisti, da, i saravar, e natmcodne, da, izmagram. I citrari, ce im donezev savlobdit, literaturas, helovne, basai, ola dame moțme, ba ce mi-a hlobeliro, ai conda, ragața baza alba ta misida, ula taraperi aricne baho, ragața, desi ocea de buliesc, odi, isev da isev, ima damia nepsmi vazer, vinciun cam oxarta. Radkma unda teli es rats profesionalizmi tu rame gvaqs modis iketa nana amjamat tu mushaobt rameze amjamat ki ori simghera romelits uke didi khania unda chagvezera da ragatsa dabkolebebi iqo da ekhla megoni uke khortsi sheisxmeba Ехал, ეს ეს შეკითხვა მექნება კიდე რომ ერთია, თქვათ, როცა სიმღერას ქაღალზე აკეთებ, მაგრამ ის მე რომ ვიღაცამ უნდა შეასრულოს და უნდა ჩაიწეროს კიდევაც, ხო, ალბათ ვიღაცასთან ხელშეკრულება გაქვს, თან როგორ მუშაობთ, რომ უკვე სიმღერა მაყურებელისა მსმენელამდე მივიდეს. იცით რა არის, ამისი მექანიზმი ეგეთი არსებობს, არის ხელოვანთა უფლებების დაცვის კომიტეტი, ალბათ ყველამ ვიცით. Da, იქ არის ხელშეკრულება, იქ დავდეთ ხელშეკრულება და ყოველი ახალი სიმღერა იქნება თუ რაღაცა ციგნი გამოეცი, ანუ იქ აღნიშნავ, იქ მივდივართ, აღნიშნავთ და შემდეგ უკვე ჩვენ უკავშირდებით შემსრულებლებს. Აი, ეგეთი რაღაცა. Ა და შემსრულებელი უკვე თვითონ მიდის და იქ თვითონ იწერს. თვითონ უკვე აღარ მონაწილეობს თამაში. Არა, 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 როგორ თვითონ შექმნაში თუ არა, არა, თქვენ შექმნით, ქაღალზე ნოტები დაიწერა ტექსტი ზათ არის. Da, amas uke, vins caireb simghera situazie, momgherali, imis sakmea chatsera da ro Icitra zogjer tsert chven, ai gamogitqdebit, bevjer chagvitseria chven, bevjer sheuknia titon chauzeria momgherals da ai eseti is ari ra. Gasagebia. Diakh. Gisurebt zarmadebs, zalyan didi madloba ro gvestumret. Tamshidobebi maqurebels, didi madloba quradgebistvis.